ვდაბრუნდით პირდაპირ ეთერში და კონსერვატიული მონარქისტული პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობრავა შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ იმის თაობაზე, რომ აქტიურად განიხილება საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეწყვეტის საკითხი და ბოლო დროს ხშირად გვესმის ამის თაობაზე. მე მინდა იმ საფრთხების შესახებ ვკითხოთ, რაც შეიძლება ამას ახლდეს და შედეგების წინაშე რა შედეგებზე შეიძლება იყოს აქ საუბარი, რამდენად სავალალო შეიძლება ეს აღმოჩნდეს ჩვენთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რადიო მსმენელებს, მინდა მშვიდობა უსურვო. იცით რა, კარგი რო არაფერი იქნება, ეხლა მაგას რა თუნდა ჩვენ რო ვიყოთ თქვათ რუსეთი და ესეთი რაღაცები დაგვიწესონ, კიდე ამხელა ქვეყანა თავს ირჩენს და აქამდე მოდის რომ ამდენი მე-18 პაკეტი შეაქვთ ეხლა და მაინც არის, იმიტომ რომ ნავთი აქვს, გაზი აქვს, თვითონ ამხელა ქვეყანაა და ყველასთან აქვს ურთიერთობა ჩინეთთან და ინდოეთთან და ჩვენ მეგობარი კი არა, მეზობელიც აღარ გვყავს უკვე. ისე წაიყვანეს ამათმა საქმე, ხელისუფლებამ რომ სრული იზოლაციაში ვართ. რაღაცა რომ მოხდეს, ჩვენი დამხმარე კაცშვილი არ არის. ეხლა შეხედეთ როგორ არის დაჯდნენ ალიევი და ეს სომხეთის დირექტორი მოილაპარაკეს, ჩავიდა თურქეთში, თურქეთს საუკუნეზე მეტია ედავება სომხეთი გენოციდს. დღეს დაჯდნენ და დაილაპარაკეს. ანუ დღეს თურქეთი იბრუნებს კავკასიას. დღეს რუსეთს ჩვენი საქმეც ეგრეთ უნდათ, რომ რუსეთს დავეჯახოთ, რომ რუსეთი მთლიანად გავიდეს კავკასიიდან, სამხრეთ კავკასიიდან და ვის უთმობენ? უთმობენ თურქეთს. ეს ჩვენთვის არავითარ შემთხვევაში არ არის კარგი არაფერი არ მოვა ამ შედეგებით. თურქეთის ყოფნა ხა საქართველოში სირიაში გუშინ წინ დაბომბეს სირია ებრაელებმა და უნდა გენახათ რა პირით ლანძღავდა ერდოღანი ისრაელს. სულ ტერორისტები და სულ არაკაცები და რა ვიცი რა რუძახა, მაგრამ ეს როგორ ახლა თვითონ ისრაელი მიმულია ამერიკაზე. ამერიკის გარეშე არაფერს არ აკეთებს. ანუ ერდოღანმა იმის ძახილით რომ ისინი ტერორისტებია, ამერიკასაც დაარტყა, იმიტომ რომ ამერიკის გარეშე ისრაელი ფეხს არ გადაადგამს არსად და ამას წინათ იყო რომ ტიროდა რომ მე მომენატრე ჩემი ახალციხე და ახალქალაქი და საქართველო და რა ვიცი ესეთი თქვენ თუ გახსოვთ დავით ოღლუ იყო მაგ საგარეო საქმეთა მინისტრი და მისი სიტყვები იყო რომ საქართველოში ომი რაში გვჭირდება, ჩვენ ვიყიდით საქართველოს და შეხედეთ აჭარაში ხო უკვე შემოვიდნენ, გურიათსაც ითვისებენ, გურიის ტერიტორიაზეც არიან და უკვე მკვიდრდებიან და თბილისში ნახეთ რამდენი ობიექტებია რომ თურქები მუშაობენ და ამუშავებენ, მაგრამ ეს ექსპანსიასავითაა იყიდეს რა, ადგილებს ყიდულობენ და ნელ-ნელა შემოდიან და ჩვენი ესეთი იზოლაციაში მოხვედრა ეხლა უყურეთ საქართველოში ძირითადად 70%-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს გამოგზავნილი ფულებით. აქ არაფერი ბიუჯეტში სხვა ფული არ შედის. ვალუტა მოდის იგივე რუსეთიდან, ამერიკიდან, ევროპიდან. წასულია ხალხი საშოვარზე და აგზავნიან იქ თუ ჩაიხსნა ეს საბანკო სისტემა, გადმორიცხვებიც არ იქნება. ხო, რა თქმა უნდა. საერთაშორისო საბანკო სისტემა. სისტემა ჩაგიხსნიან და მე ეხლა ვიზების რომ ჩახსნიან ლიბერალიზაციას, აქაც გაჭირება იქნება, ხო? ვიზების მოპოვება, წასვლა, წამოსვლა რა უნდა ქნა სამხატვრო ტურიზმზე ეს ასევე აისახება ინვესტიციებზე, რომელიც პრაქტიკულად შეჩერებული. იმიტომ რომ ჩვენ ხო ინდუსტრია არაფერი არ აქვს. ვართ ამ ტურიზმზე და გამოგზავნილ ფულზე. ბიუჯეტი იფსება იმის რა ქვია სახლი რო არის იუსტიციის სახლიდან შემოსული 30%-მდე იქიდან შედის ბიუჯეტში ფული.
და კაზინოებიდან და ამ ბარები და რესტორნებიდან ტურისტები და როდესაც აი ასეთი არასტაბილური პოლიტიკური სურათი გვაქვს ქვეყანაში ხედავთ რომ არჩევნებისთვის ვემზადებით ინერციულად მიუხედავად იმისა რომ არავინ ალბათ ამ არჩევნებს არ აღიარებს ხომ აი ამ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ეს ჩემი შეფასებით არ ვსაუბრობ ზოგადად იმ სურათიდან გამომდინარე რომელსაც თქვათ შეფასებებს ვისმენთ და ასე შემდეგ რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება რა მოლოდინი შეიძლება კონდეს ქართულ ხალხს რეალურად შეიცვლება თუ არა რამე იმით რომ თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება ჩვენი ქვეყანა ჩვენ ვიცით რომ იქ ქართული ოცნება იღებს მონაწილეობას ვიცით თქვათ პატრიოტთა ალიანსიც იღებს მონაწილეობას იმიტომ რომ აუცილებელია რომ მიიღოს მონაწილეობა იმისთვის რომ მას პარტიას არ შეუწყდეს ფუნქციონირების უფლება. თუმცა ვხედავთ არიან პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არ იღებენ საერთოდ ამ პროცესში მონაწილეობას, ლეგიტიმაციას არ მივანიჭებთ პროცესს ამბობენ და ასე შემდეგ. რეალურად რაიმე ნიშნულოვანი ხდება ჩვენი ქვეყნისთვის, რა შეიცვლება ამ ყველაფრით, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა საპარლამენტო არჩევნები, რომელმაც სამწუხაროდ ვერაფერი ვერ შეცვალა, ხომ? ისევ გვაქვს ქვეყანაში გაურკვევლობა, ისევ ქუჩაში ვთქვათ პროტესტი, ადამიანები ხელახანად არჩევნებს ითხოვენ, უამრავი დაკავება არ ვიცი, პრაქტიკულად სურათი არ შეცვლა ამ დროის განმავლობაში და თვითმმართველობის არჩევნებით ვემზადებით, რომ რაიმე შეიცვალოს. ლიზა, ხა თქვენ ძალიან კარგად ერკვევით ამ პოლიტიკურ სიტუაციებშიც და ყველაფერში, მაგრამ ეს ვინ შექმნა ეს სიტუაცია? ეს ნაცები რეინკარნაცია, ვინ გაუკეთა, ვინ ჩაუდგა სული, ვინ დაასახელა თავარ ოპოზიციურ ძალად? ხო ისე ბიზნეს ხალხმა გააკეთა ეგა ერთი არჩევნები მოიგეს ამითი მეორე მესამეც მეოთხეზე უკვე გაუჭირდათ მაგრამ მაინც მოიგეს და აი იცით რა სანამ ბუნებრივი ოპოზიცია არ მოვა ამ ქვეყანაში ეხლა რო ჩაატარონ არჩევნები ეხლა 35%-ს მაინც აიღებს თავისი რესურსებით თავისი ფულით თავისი გავლენებით 35%-ს აიღებს მაგრამ შენ თუ ხელოვნური ოპოზიცია ისე ბუასავით რომ აი ჩვენ თუ არა ესენი მოვლენ ამის ძახილით უკვე ფონს ვეღარ გადიან ეხლა ევროპამ იმდენი ფული დახარჯა აქ რომ ასე ადვილად არ დათმობს ამ სიტუაციას და სადამდე მივალთ ღმერთმა იცის იმიტომ რომ ჩვენ არავითარი ბერკეტი არ აგვაქვს იმის გარდა რომ რაღაც ჩვენი მოკლე ჭყვით რაღაც ჩევები მივცეთ ხელისუფლებას რომ თლად არ ჩაგვზირონ ეს ქვეყანა კიდე ერთ დარტყმას ვერ გადაიტანს. დაგვშლიან და დავიშლებით და როგორც უკრაინა ისე იქნება. არ შეიძლება ესე რაღაცა ჯიბრზე გაკეთება, როგორც შეიძლება პოლიტიკოსი ხარ, პოლიტიკა არის გონიერებისა და მანევრების და რა ვიცი ლოგიკით უნდა გააკეთო ყველაფერი და არა იმით რომ რაღაცა იმის ჯიბზე ბატონო ბიძინამარ თქვა ეხლა აი ეს კანონი რომ მიიღეს ეხლა ორთს გამოუშვებენ და არჩევნებზე უკვე დაღლილები იქნებიან მაგრამ თუ ამ ევროპას ევროკავშირს უნდა საქართველოსთვის სიკეთე და ქართული ხალხისთვის რატო არც ფინანსებენ მანდამაინც იმ ნაძირალებს აქ ხო ისმის კითხვა ისინი ხო ნაძირალები არიან უკვე 9 წელი ხო გამოვცადეთ ვინ იყვნენ რა აკეთეს ამ ქვეყანაში ამ ნაციონალებმა რატო იმათ აფინანსებენ და არა იმათ ვინც მაგალითად ოპოზიციაში კი იქნება მაგრამ კონსტრუქციული იქნება ეხლა დღეს რა რელსებზე დგას თქვათ კოცები უკვე ქართულისკენ არიან გადმოსული მაგრამ ამერიკამ ხო იცის ხო ეგენი და ევროპამ ვინები არიან მაგათმა დასვეს და იყვნენ ულტრალიბერალები იყვნენ კაცო მიშას დროს არ ჩატარებულა გეი პარადი ამათმა ჩაატარეს მაგრამ რო დაინახეს ხალხი და ეკლესია და ყველა დადგა ფეხზე და არ ჩაატარებს მე გადავიდნენ კონსერვატორები ვართო ეხლა მაგრამ არ ენდობიან არც ხალხი ენდობა მაგრამ დღეს აი რესურსებს ბოლომდე იყენებენ იმას რომ თვითონ იყვნენ ისევ არჩეულები და მართონ ქვეყანა და იმდენად ჩაეფლენ რომ ეხლა ერთმანეთის ჭამა დაიწყეს თურმე კორუფცია ყოფილა ჯერ იყო და ლიბერალიზაცია გაუკეთეს ნარკოტიკებს ეს გირჩი შექმნეს გირჩი იყო ამის პროპაგანდისტი ამ ნარკოტიკების ეხლა ამ ნარკოტიკებს დაძდებენ დრაკონულ კანონებს იღებენ ნახე თურმე ტელევიზიაში უნდა სიტყვები გქონდეს ჩამოწერილი
რესპონდენტი რომ მოვა, უნდა დაუდო რომ ეს სიტყვები არ თქვა, იმიტომ რომ დაგაჯარიმებენ და შეიძლება დაგხურო. მე ესეთი რაღაც არ გამიგია, რაღაც სისულელებისკენ მიდიან და არ ვიცი ახლა მე მგონი ბატონ ბიძინას უნდა იყოს იმდენი ჭკუა გონება რომ ეს სიტუაცია გამოასწოროს, მეოთხეჯერ გაიმარჯვა არჩევნებში კაცო და რომ მოდიოდი იძახდი რომ მე ხლა ერთი წელი გავჩერდები, მე წავალ საზოგადოებაში და შევქმნი საზოგადოების დონეს ამოვწევ რომ მოემზადონ ხელისუფლებისთვის და საერთოდ არაფერი პირიქით შუა გაკრიფა ყველაფერი შეაჩერა, დატორმოზებულია, არაფერი არ არის წინსვლისკენ კონცეფციაც კი არ აქვს, აი რომ რაღაცა მოხდეს, რა უნდა გააკეთონ და მე პერსპექტივას მე ვერ ვხედავ, მივხედავთ იმისა, რომ დღეს ისე ვიმეორებ რაღაცა ვითომ სწორ ნაბიჯებს დგამენ, მაგრამ დღეს როგორც იტყვიან ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს პოლიტიკაში ვერ ამართლებს ეგა. პოლიტიკაში შენ ერთი 10 ნაბიჯით უნდა გააკეთო ისეთი სვლა, რომ მე წინ დავხვდეს წინსვლისთვის, თორე შენ რომ რაღაცას მისდევ, ჯერ გააფუჭებ, მე დაიწყებ ამაზე საუბარს და გამოსწორებას, უკვე ის ნასროლია უკვე და იმის დაბრუნება აღარ შეიძლება უკვე. აი ბატონ რაკლი, საინტერესოა ასევე, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გვაქვს პოლიტიკური არასტაბილურობა, გვაქვს მუდმივი ქვეყანაში რყევები, ქუჩაში გამოსვლები, აი ეს სურათი რომელსაც განვიხილავთ, ხო? აი ამას გულისხმობ, რამდენიმდე შეიძლება აი ასეთი ვითარება იყოს, რაღაც კონსენსუსი, საჯარო განხილვა, შეთანხმება, აი ამ პროცესში როდის შეიძლება გადავიდეს ქვეყანა, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ სოციალური გამოწვევები, მიგრაცია, კომანია და ნარკოდამოკიდებულება, რომელზეც თქვენ ახსენეთ, არ ვიცი, ემიგრანტები ყავს უამრავი ქვეყანაში დასაბრუნებელი, ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, რომელიც ნომერ პირველი უნდა იყოს ჩვენთვის და ამაზე სრუნვა, ამაზე ფიქრი. უამრავი ისეთი თემა და პრობლემა გვაქვს, რომელიც წინა პლანზე იმსახურებს ყოფნას წამოწევას და ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა საფრთხეა ქვეყნის. ამაზე ჩვენ საუბრობდით 2012 წელს და დღესაც სამწუხაროდ საუბრობთ. ეს არის თუ არა ფუჭად დაკარგული დრო, არის თუ არა ის საქმიანობა, რომელსაც ახლა ეწევა ქართული ოცნება, კარგია კი, როდესაც საგამოძიებო კომისია იხსნება და ვთქვათ, ამაზე იწყებს მუშაობას, რა დაუშავებია ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა ეს ხომ 2012 წლიდან უნდა გვეკეთებინა. დღეს რაც უნდა ვაკეთოთ, ამასაც რატომღაც როგორც ხედავთ, არასწორად ვაკეთებთ. როდის შეიძლება რომ აი ეს ფონი და რა შეიძლება აი ამ პროცესში იყოს გარდამტეხი, როდესაც ქართული ოცნება თვითონ მიხვდება, რომ აი ეს არის შესაძლებელი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ რაღაც და გამოვძებნოთ, აი ამას ელუდებით თუ არა მათი მხრიდან. რა გითხრათ, აბა იცი, ძალიან კი გვინდა რომ ესე იყოს. საერთოდ ხალხს ჩამოშორდნენ, ხალხი აღარ აყავთ. აი ხალხთან ურთიერთობა არ აქვს. ქუჩაში არ გამოდიან, გადმოდგებიან ტრიბუნიდან და იქიდან გველაპარაკებიან. ამ დროს ხალხთან უნდა გქონდეთ მჭიდრო ადამიანებს, უნდა გაუგონ რა ჭირდებათ, რა უნდათ. უნდა მოამზადო ის კი არა ახალგაზრდობა გამოდის ქუჩაში და რა ვიცი რას არ ეძახიან ამ ახალგაზრდობას. ის ახალგაზრდობა ხო უნდა მოვიდეს ბოლო-ბოლო ხელისუფლებაში და ქვეყანაში დემოგრაფიული კრიზისი გვაქვს. კრიზისია პირდაპირ. სოფლებში ჩადით ხალხო ბაბუა ბებიები და სკოლის მოსწავლეები, მეტი არავინ არ არის. ბავშვები რას ფიქრობენ, სკოლა დაამთავრონ, ინსტიტუტი, ენა ისწავლონ, კომპიუტერი რაღაცა გაიქცნენ ქვეყნიდან. ამაზე არიან დამაცადინებულები. იმიტომ ამ ქვეყანაში პერსპექტივა რო ვერ ნახეს. თავისიანებით გაბერილი შტატები აქვს, რო ნახოთ რკინიგზაში 10-ჯერ მეტი ხალხი მუშაობს, გინდა ადმინისტრაციაში იმას თავისიანებს ხელფას და რა პენსიონერებს 300-400 ლარი, ხო დაცინვა რა, იმათი აშენებულია ბებია ბაბუების ეს ქვეყანა, თორე ამათ თავის სახლების გარდა არაფერი არ აუშენებიათ. თუ ასფალტს დააგებენ, ესე იგი თავში შეგაძულებენ, იმდენჯერ ილაპარაკებენ და მომავალში რას ფიქრობენ, რას აკეთებენ, ესენი ყველა გაიქცევა. როგორც გარბუია ყველანი გაიქცევიან და წავლენ და იმდენი ფული აქვს დაგროვილი, რომ შვილიშვილებს ეყოთ. ქვეყანას ისე მიატოვებენ, მიაგდებენ, რომ ავიცი. თუ 180%-ით თუ მეტით არ შემოტრიალდნენ და ხალხთან არ დაჟდნენ და არ ისაუბრეს და რა უნდა საზოგადოებას ეგ ვერ გაარკვიეს,
მე არ ვიცი სადამდე მივა ეს ქვეყანა. ნუ ერთი თუ დარჩება, რუსის ჯარს თუ შემოიყვანებენ აქა და აი ძალიან საინტერესო ინიციატივა გააჟღერა ქალბატონმა ირმა-ინაშვილმა. არ ვიცი წაიკითხეთ თუ არა, სადაც ის საუბრობს, რომ საგამოძიებო კომისიის მსგავსი კომისია უნდა შეიქმნას, რომელიც დღეს არსებულ სიტუაციას შეაფასებს, აბსოლუტურად დამოუკიდებელი ვთქვათ, სახეები უნდა დასხდნენ და თუნდაც იმ პატიმრებთან დაკავშირებით, რომელსაც ეგრეთ წოდებულ სინდისის პატიმრებს ვეძახით ხომ, მათ საქმეებზე იმუშაონ და აუცილებელია ის კონსენსუსი, სწრაფი გადაწყვეტილებები, რომელიც უნდა მიიღოს ქვეყანამ, თუნდაც იმიტომ, რომ უკან არ წავიდეთ, რაღაც კომპრომისული ნაბიჯები გადავდგათ და ასე შემდეგ და ვთქვათ, არ დავჩეთ მხოლოდ იმ ყველაფერზე, რომელსაც აი ახლა ჩვენ ვაანალიზებთ, ხომ? და აი ამ პესიმისტურ სურათს დავაღწიოთ თავი. როგორ უყურებთ აი ამ შემოთავაზებას, იმიტომ რომ ძალიან კარგი წინადადებაა მე ვფიქრობ. საერთო გადაწყვეტილება იყო და ძალიან ნორმალურია, მაგრამ მოგისმენენ? აი რო დაждები, ჩამოაყალიბებ ყველაფერს, საით მივდივარ, რატომ მივდივარ, რისთვის გვინდა, თქვენ კაი დედმამიშვილებო, ერთი სხდომა არ მიუძღვნიათ აფხაზეთის და ცხინვალის თემაზე. მიგრაციაზე, რა ვიცი, ყველაფერზე უნდა იზრუნოს ხელისუფლებაში, იმიტომ მოხვედი რომ დაგიქირავე, ამხელა ხელფასებს იღებ, პრივილეგირებულები ხარ, რაღაცაზე ხო უნდა იმუშაოთ, ხო არ შეიძლება ყოველ დღე ისინი აგინებენ, ესენი თავს იმართლებენ, იქიდან საფრთხე მოდის, ახედან მე რა გავაკეთო? მე მაშინ მომეცი ბერკეტი, რომ რამე გავაკეთო. არაფერს არ გაკეთებინებენ, ჭკუას გარიგებენ, ვითომ ტვინები გადმოსდით, ამ დროს ვაფშე ცხოვრე რა გააკეთეს ამ ქვეყნისთვის? რამე გააკეთეს? რამე იბრძოლეს, იომეს, რაღაცა მიაღწიეს, ერთი ნაციონალური მოძრაობა დაგვასვეს თავზე და ახლა მიდის ერთმანეთში ეს წილაბოდია, რაღაცა სისულელია, რა კომისია, რის კომისია, თუ დამნაშავეა პროკურატურა ყავს, ეგერ და პროკურატურას გადაეცს საქმე და გამოიძიებს. რა სისულელია, ეუბნებიან ახლა კიდე როცა შეწყალება მოითხოვეთო, თან არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა და გამოგიშვეთ. კარგით რა ხალხო, დაგწინიანე. არ შეიძლება სერიოზული ხელისუფლება ამ სტილში მუშაობდეს. სერიოზული ხელისუფლება უნდა ხალხთან იყოს. სულ რაღაცა კომუნიკაციები უნდა გქონდეს, თუ თვითონ არ შეუძლიათ, რაღაც სახალხო უნდა ჩამოაყალიბონ, რომელიც ხალხის მოთხოვნა იქნება. ის კი არა პატრიარქი რო დაუძახებს და გამოდის მილიონი კაცი და შენ დაიბრალებ, რომ ეს ჩემი გაკეთებული არ არის შენი გაკეთებული. შენ დაძახილზე, აბა მიდი თუ ვინმე გამოვა. თუ ფულით ჩამოიყვან და ფულს გადაიხდი და პატრიარქის დაძახილზე გამოდის, იმიტომ რომ ამ ადამიანის ჩვენი სულიერი მამის ჯერ ამ ხალხს და ესენიც ეხლა გადმოვიდნენ ამ ჩვენ ველზე, კონსერვატიულ ველზე და ყველა მიცეს რომ არ არიან კონსერვატორები კაცო. მადლობა ბატონი ირაკლი, სამწუხაროდ რა მოგვეწურა, თუმცა ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. ხო, მაგრამ მე არ მინდა პესიმისტური დავამთავრე, იმიტომ რომ თელი ჩემი ცხოვრება და ჩვენი სულ ვიბრძვით და სულ ვიბრძოლებთ ყოველთვის და ქვეყნისთვის და მინდა რომ ხალხი მოვიდეს, აი საზოგადოება ცოტა დაფიქრდეს, რისთვის აკეთებს ამას. არა ერთჯერადი რაღაცა დახმარებისთვის, შეშინებისთვის, რომ ხმა მიცე და მე 4 წელი ლანძღო, აგინო, არ შეიძლება. აირჩიე ბიჭო, 5-თან ხარ ამ გიყურებს. აირჩიე ის ადამიანი, ვისიც გჯერა რომ შენ და შენ მომავალ თაობებს მიხედავს და იქნება რა ვიცი მე მინდა მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვო ყველას, ღმერთი იყოს მფარველი. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. კონსერვატიული მონარქისტული პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობრავა სტუმრობდა გადაცემის ამ ნაწილში. გადაცემას კი ლიზა კვესელავა უძღვებოდი. მადლობთ რომ გიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად ნახვამდის.